შიდობის ეთერში ამთავარი 6-ზე მე ქეთი ყვაჭანტირაძე ვარ. Ცვლილებები ნაციონალურ მოძრაობაში. Მთავარი ოპოზიციური პარტიის მართვალ თანამდებობებს ნიკამელიას გუნდის წევრები ტოვებენ თანამდებობებთან ერთად. ყველა ვინც ეწინააღმდეგებოდა ლევან ხაბეიშვილის კანდიდატურას, დაცალა სამუშაო კაბინეტიც. Გადაბარების პროცესი თბილისის გარდა არის რეგიონებშიც, თუმცა ყველა მათგანი აცხადებს, რომ რჩებიან ნაციონალური მოძრაობის გუნდის წევრებად და ამ პარტიის სახელით განაგრძობენ პოლიტიკურ ბრძოლას. Dea Mamiseishvili ჩაგვერთვება ამ თემით პირდაპირ ეთერში. Გისმენთ, Dea. Partidul Rigeb Sartovebs Aravin, ასეთი განცხადება არ გაკეთებულა ყველა რჩება ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში, თუმცა ბრძოლის განსხვავებული ხედვები აქვს. Ჩვენ დღეს მოვისმინეთ ერთმანეთის მიყოლებით ბრიფინგები, რომლებიც გამართეს პარტიის ლიდერებმა, სადაც ისინი პირდაპირ ამბობდნენ და წარადგინეს საკუთარი განაცხადი, რომ ტოვებენ თანამდებობებს, რომლებიც აქამდე ეკავათ მათ პარტიაში და აგრძელებენ საკუთარ პოლიტიკურ საქმიანობას რიგითი წევრის სტატუსით ნაციონალურ მოძრაობაში. Მთავარი განმაპირობებელი ფაქტორი არის ის, რომ ლევან ხაბეიშვილი აირჩიეს თავმჯდომარედ. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ლიდერთა ნაწილი პირდაპირ ამბობს, რომ ახალ მენეჯმენტთან იქნებიან დისტანცირებული და მართვის სადავებს ახლა უკვე ლევან ხაბეიშვილის მხარდამჭერებს გადაულოცავენ, თუმცა პარტიულ აქტივობაში ისინი კვლავაც იქნებიან ჩართული და, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლება ეს რჩება მათთვის ნომერ პირველ ამოცანად და სწორედ ამ მიზნისკენ სულას ისინი განაგრძობენ. Სრულიად ცალსახად მინდა განვაცხადო, რომ პარტიამ უკან გადადგა ნაბიჯი დღევანდელი გადაწყვეტილებით. Მე მიმაჩნია, რომ დღევანდელი გადაწყვეტილება ნიშნავს იმას, რომ ფულმა და არაფორმალურმა გავლენებმა დღეს ამ პარტიაში გაიმარჯვეს პოლიტიკაზე და პოლიტიკურ იდეალებზე. ჩემი პარტიაში არ ვეთანხმები ახალი არჩეული მართველობის კურს, არც იმ გამონათქვამებს, რაც წინა საარჩევნო პერიოდში გვესმოდა და გაუწევ ოპონირებას ყველა შესაძლო დემოკრატიული წესით. Ასევე არანაირი მონაწილეობა არ მექნება იმ მენეჯმენტში, რომელიც იქნება ჩამოყალიბებული არაფორმალური გავლენების შედეგად შექმნილი მართველობის მიმართ. Მინდა მიულოცო ლევან ხაბეიშვილს, თუმცა ამავე დროს მინდა გითხრათ, რომ მე მქონდა გარკვეული პოზიციები პარტიის მენეჯმენტში, ვიყავი პოლიტიკური მდივანი, ვიყავი პოლიტიკური საბჭოს თავმჯდომარე, ორივე ამ პოზიციას ვტოვებ. Unebrio partii de nărmi udivar, mi-am trebuit să impun zero deșert. Mihail Saakashvili și tot chiar dar cine s-a cât chiar. Dar în actualuri, funcția activul partiul martfelobas, cea mai ușoară de distanțire. Distanțire de partii a susurat armatebas. Dar în niște lucruri, națiunea mădurăba i-a fost zlieri, dar națiunea mădurăba i-a fost partia romelis, niște lucruri și a susurat cartul lui Cinebi cea mai ușoară baș. Me mogersene bat cartit, cu un coloze argat mogersene bat cartit, s-a zucat de obosan, uite, tobi s-a zucat de obosan, s-a zucat de obosan, uite, ტობის მდივანი პარტიის, მე ამ პოზიციას ვტოვებ დღეს, მაგრამ რა თქმა უნდა პარტიაში ჩები იმ პარტიაში, რომელშიც მოვედი 2001 წელს. Ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს პარტია, უსურვებ გამარჯვებულ კანდიდატს წარმატებას, უსურვებ, რომ მალე მოხდეს ცვლილება ქვეყანაში და რა თქმა უნდა ყველგან იქნები იქ, სადაც საჭირო გახდება ამ ქვეყანაში დემოკრატიის განვითარებისთვის, ყველგან იქნები იქ, სადაც იქნება მიხეილ სააკაშვილის სიცოცხლის გადარჩენისთვის ბრძოლა. Ჩვენი ინფორმაციით ეს არის საკადრო გადაადგილების მხოლოდ ერთი ნაწილი და მომდევნო დღეებში კვლავაც იგეგმება განცხადებები კონკრეტული პოლიტიკოსების მხრიდან, რომლებიც უარს იტყვიან თანამდებობებზე და ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში მხოლოდ და მხოლოდ დარჩებიან რიგითი წევრის სტატუსით. დღეს დღის მეორე ნახევარში უკვე გადაბარების პროცესი დასრულდა, ვინაიდან ლევან ხაბეიშვილის მხარდამჭერებმა დაიკავეს ერთიან ნაციონალური მოძრაობის პარტიული ოფისი იქამდე ნიკა მელიამ და მისმა გუნდმა და ასევე ნაციონალური მოძრაობის წევრთა ერთმა ნაწილმა დატოვა პარტიული შენობა, მათ წაიღეს საკუთარი ნივთები და განაცხადეს საკუთარი გადაწყვეტილების შესახებ, რომ დისტანციურად გააგრძელებენ ბრძოლას იმ იდეის გარშემო, რასაც ჰქვია ერთიანი ნაციონალური მოძრაობა. ამ ფონზე ლევან ხაბეიშვილის გუნდი ამბობს, რომ ერთობა არის უმნიშვნელოვანესი, რომ ისინი არავისაც სთხოვენ, რომ დატოვონ თანამდებობები და ამბობენ, რომ ახლა უმნიშვნელოვანესია ერთობლივ სტრატეგიაზე შეთანხმება. კამპანიის განმავლობაში მიმდინარე დაძაბულობა უნდა დავივიწყოთ, გვერდზე გადავდოთ და დღეიდან, ხვალიდან, სუფთა პურცლიდან დავიწყოთ თანამშრომლობა ყველასთან, ყველა იმ კანდიდატთან თუ კანდიდატების
შტაბების წარმომადგენლებთან, რომლებიც ამ არჩევნებში იყვნენ ჩართულები. Ქუჩის აქციები, პროტესტი, ეს შემდეგ უკვე მოდის ბუნებრივად, როდესაც ხელისუფლება იმ ნაბიჯს არ დგავს, შემხვედრ ნაბიჯს, რასაც ხალხი და ოპოზიცია მისგან ითხოვს, მაშინ ჩნდება ბუნებრივი ქუჩის პროტესტი, აქცია რუსთაველზე თუ ნებისმიერ საქართველოს ნებისმიერ სხვა ქალაქში. Ხელოვნურად დაგეგმილი აქციები იმდენად ეფექტური არ არის, რამდენადაც ბუნებრივად. Თუ ვინმე რამე განცხადებას გააკეთებს და რამე არაფორმალურს ხედავს ის განცხადება შეინახოს თავისთვის, მე გავაკეთებ განცხადებას, რომ ეს პარტია ყველასია, ეს პარტია არის მიხეილ სააკაშვილის და ყველა იმ ადამიანის, ვინც მიხეილ სააკაშვილის თანაგუნდელად, თანამებრძოლად, მეგობრად გრძნობს და ფიქრობს თავს. არავის არავისთვის არ უთქვამს, რომ ვინმე რამე თანამდებობიდან უნდა წავიდეს. ყველა გადაწყვეტილება ყველა ადამიანს შეუძლია მიიღოს თვითონ და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ყველა ის ადამიანი, რომელიც არის ნაციონალური მოძრაობის წევრი, ჩემთვის არის ფასეული. თავმჯდომარეს პირველ რიგში ვუსურვებ, რომ წარმატებით მართოს ეს პარტია, რა თქმა უნდა ვუსურვებ იმას, რომ მოახდინოს კონსოლიდაცია პარტიის, ძალიან მნიშვნელოვანია ხა პარტიის შიგნით კონსოლიდაცია და რა თქმა უნდა ვუსურვებ იმას, რომ უპირველესი ამოცანა, რომელიც აქვს გადასაჭრელი პარტიას და პირველ რიგში ახალ თავმჯდომარეს, მიეღწიოს ამ ამოცანისთვის. ეს არის მიხეილ სააკაშვილის განთავისუფლება, ეს არის ნიკა გვარამიას განთავისუფლება და ეს არის ბიძინა ივანიშვილის დამარცხება არჩევნებში. Mașase, 52%-იანი მხარდაჭერით Levan Khabeishvili არის ერთიანი ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე, ის უკვე პარტიის ოფისში ხვდება თანაგუნდელებს, თანამოაზრეებს და სავარაუდოდ ისახლამს მსჯელობს საკუთარ სტრატეგიაზე, თუმცა როდის გაამხელს გეგმას კონკრეტულად ჯერჯერობით უცნობია, რაც შეეხება საკადრო გადაადგილებებს. მთავარი არქის ინფორმაციით ეს არის მხოლოდ დასაწყისი და საკადრო ცვლილებებს მთავარ ოპოზიციურ პარტიაში ჩვენ კიდევ უნდა ველოდოთ. Madloba, Dea Mamiseishvili, saubrovda pirdapir eterši. Mašase, Levan Khabeishvili, naționaluri mozdreobis tavmjdomarea, man archevnebshi 52.38% gaimarjo. Is madlobas uxtis mkhardamčerebs da amomrčevlebs ndobistvis da ambobs, rom zadaris itanamshomlos qvelasan. Khabeishvilis tkmit, pirveli gadaçqvetilebebi, romelsats is partiis tavmjdomaris rangshi miigebs, Mikhail Saakashvilis tavisuflebistvis brzola ikneba. Khabeishvilis archevnebshi gamorjoba miulotses samive კონკურენტებმა, მათ შორის ნიკა მელიამაც, რომელმაც თქვა, რომ რჩება პარტიაში და განაგრძობს პოლიტიკურ საქმიანობას, ვიდრე მესამე პრეზიდენტის სიცოცხლე საფრთხეშია. ამ არჩევნებით ნაციონალურმა მოძრაობამ დაამტკიცა, რომ მისი დამარცხება, ბრძოლის ველიდან გაყვანა უბრალოდ შეუძლებელია. ეს გამარჯვება ეკუთვნის მიხეილ სააკაშვილს, ვინც ახლა სიცოცხლისთვის იბრძვის და მისი ბრძოლაც უკავშირდება ჩვენი ქვეყნის თავისუფლებას. ცხადია, პირველი გადაწყვეტილებებიც დაკავშირებული იქნება პრეზიდენტ სააკაშვილის თავისუფლებისთვის ბრძოლასთან. მიშა, მინდა შეკვირდე, რომ ჩვენ არ გავჩერდებით მანამ, სანამ შენი სიცოცხლე და ჯანმრთელობა, ჩვენი ქვეყნის თავისუფლება არ იქნება უზრუნველყოფილი. ეს გამარჯვება ეკუთვნის ნიკა გვარამიას, რომელმაც თავისი პირადი მაგალითით დაამტკიცა, რომ ამ ბრძოლაში ჩვენი გატეხვა არის შეუძლებელი. ეს გამარჯვება ეკუთვნის ყველა პოლიტპატიმარს, რომელიც პოლიტიკური ნიშნით იხდის სასჯელს რუსი ოლიგარქიული რეჟიმის პირობებში. ჩვენ დღეიდან ვიწყებთ უკომპრომისო ბრძოლას რუსი ოლიგარქის წინააღმდეგ, მიშა სააკაშვილის და ჩვენი ქვეყნის თავისუფლებისთვის. შესაბამისად, მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ხელს უწვდი თანამშრომლობისთვის ჩვენს მეგობრებს. ჩვენ ახლა ზეიმს არ ვაპირებთ, ვიზეიმებთ მაშინ, როცა ჩვენი ქვეყანა გათავისუფლდება რუსი ოლიგარქიული რეჟიმისგან. ცხადია, პრეზიდენტ სააკაშვილთან, ნიკა გვარამიასთან და სხვა პოლიტპატიმრებთან ერთად არჩევნები შედგა, არჩევნებს ყავს თავისი კონკრეტული გამარჯვებული. მე მას ვულოცავ, რა თქმა უნდა, ამ შედეგს ვულოცავ კონკრეტულად ლევან ხაბეიშვილს, ვუსურვებ მას ძალიან მნიშვნელოვანს ჩემთვის, რასთან დაკავშირებითაც მე და ათასობით ადამიანი უკანასკნელი თვეების განმავლობაში საჯაროდ საუბრობდით. ვუსურვებ პარტია ემართოს ღირსებითა და სიმართლით და მე მინდა ვიმედოვნო, რომ ის ამას მოახერხებს. არავის ეჭვი არ უნდა შეეპაროს ამ ბრძოლაში რჩები ბრძოლაში, რომელსაც შემოგვერთდი 2013 წლიდან, და რა თქმა უნდა ვიქნები ამ ბრძოლის ავანგარდში. არწმუნებული ვარ უახლოეს მომავალში
ჩვენ ყველანი ერთად გავიმარჯვეთ. Ქართული საზოგადოება გაიმარჯვებს. Ქართული სახელმწიფო გაიმარჯვებს. Ეს ცვლილებები უნდა იყოს, რა თქმა უნდა, პირველ რიგში მიმართული იქითკენ, რომ პარტია გახდეს აქტიური მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლების კამპანიის ნაწილში და პარტია უნდა გაჯანსაღდეს და განახლდეს. მე მას ულოცავ გამარჯვებას და აქვე აღვნიშნავ, რომ ამ პროცესში ყველაზე მნიშვნელოვანია ეხლა, რომ ვიყოთ ერთიანები, იყო ძლიერები და საერთო მიზნისკენ ვიაროთ მხოლოდ წინ. ვისურვებდი, რომ ის იდეა, რა იდეაზე დგას ეს პარტია, რომ საქმე ლაპარაკის ნაცვლად და მოძრაობა და მხოლოდ მოძრაობა იქნება ამ პარტიის მთავარი ლეიტმოტივი თავის საქმიანობის ნაწილში. ყველგან ვიქნები, სადაც იქნება რეალური ბრძოლა და სადაც იქნება ამ ქვეყნის უკეთესი მომავლისთვის ბრძოლა. ვულოცავ ლევანს გამარჯვებას. დიდი მადლობა ყველას, ვინც მონაწილეობა მიიღო არჩევნებში და დიდი მადლობა მათ, ვინც მე დამიჭირა მხარი. აუცილებლად უნდა აღვნიშნო, რომ არჩევნების შედეგები არ მაძლევს იმედის საფუძველს, რომ დაიწყება ისეთი პროცესი, რაც დღეს ჩვენს ქვეყანას ჭირდება. სამწუხაროდ ეს ჯერ კიდევ წინა საარჩევნო გარემო მაჩვენა. ლევანს ბევრ წარმატებას ვუსურვებ, პრობლემა ახლა ის არ არის. პრობლემა ისაა, რომ დიდ სურათში ფულმა და არაფორმალურმა გავლენებმა გაიმარჯვა პოლიტიკაზე. მინდა მჯეროდეს, რომ ის შედეგი არ დადგება, რაც როგორც წესი ასეთ შემთხვევებში დგება ხოლმე. ლევან ხაბეშლის პარტიულ არჩევნებში გამარჯვებას ულოცავს და წარმატებებს უსურვებს მიხეილ სააკაშვილი ვივამედის პალატიდან. მესამე პრეზიდენტი ამბობს, რომ პატივს ცებს ნიკა მელიას და სურს, რომ პარტიამ ერთიანობის შენარჩუნება შეძლოს. არცერთ ეტაპზე ჩემი შვილი არ ჩარეულა და არა მარტო არ ჩარეულა, ჩემთან შეხვედრების დროსაც არასოდეს არანაირი კომენტარი არ გაუკეთებია. ეს ჩათვალა, რომ ის მან გაკეთდეს, მან აღნიშნა, რომ ძალიან პატივს ცემს მელიას, რომ მიმაჩნია, რომ მიაჩნია მას, რომ ეს არის ნამდვილი გმირი. ამავე დროს ის ულოცავს ხაბეიშვილს გამარჯვებას და უსურვებს მას ძალიან დიდ წარმატებებს და უნდა, რომ ყველა შეახსენოს ყველას, ყველა მონაწილეს, ყველას, ვინც არის რაღაცა პოლიტიკურ პროცესებში ჩართული, რომ ძალა არის ერთობაში და რომ არავინ არ ფიქროს რაღაც განხეთქილებაზე. მეც ველოდებოდი შედეგებს, ეხა შედეგები დაიდო. კი ბატონო, ულოცავ გამარჯვებულს და მეც იგივე აზრის ვარ, იმიტომ რომ თავარია, რომ განხეთქილება არ მოხდეს. მიხეილ სააკაშვილის სასამართლო პროცესზე კი ბოლო მოწმე იკითხება. სასამართლოს ჩვენებას ჰემატოლოგი მარიამ აბესაძე აძლევს. მანამდე კი მხარეთა კითხვებს უპასუხეს გერმანელმა სპეციალისტებმა. ზოგადი ქირურგის და გასტროენტეროლოგის ადასტურებენ, რომ მესამე პრეზიდენტს კახექსი აქვს. კვების აღდგენითი თერაპია გორის სამხედრო ჰოსპიტალში არასწორად მიმდინარეობდა, რამაც მდგომარეობის დამძიმება გამოიწვია. და რა ხდება ამ წუთებში პროცესზე, ზურა პეტროსიანი გვეტყვის გისმენთ, ზურა. კეთი, მიხეილ სააკაშვილის საქმეზე მორიგი სასამართლო მოსმენა დღეისთვის არის დასრულებული. გამოიკითხა 4-ვე მოწმე და შეგვიძლია შევაჯამოთ უკვე ის, თუ რა მოვისმინეთ სასამართლოს ხდომაზე. ფაქტობრივად დღეს იყო წარმოდგენილი მტკიცებულებათა კასკადი, რომელიც შეეხებოდა ძირითადად იმ პრობლემებს, რომლებიც მიხეილ სააკაშვილს აღენიშნება წონის კარგვისა და გასტროენტეროლოგიური კუთხით. მას შემდეგ, რაც ჩვენება მისცა ლალი ჯავაშვილმა, ენდოკრინოლოგმა, ამის შემდეგ ჩვენ უკვე ვიხილეთ სხვა გასტროენტეროლოგის, ასევე გერმანიაში მოღვაწე ქართველი ზოგადი ქირურგის და ჰემატოლოგის ჩვენებები. ამ ყველა ჩვენებაში საერთო იყო ის, რომ ახლა მიხეილ სააკაშვილს აქვს გამოვლენილი კლინიკური ფორმით კახექსი, ანუ წონის დრამატული კლება, რაც თითქმის 40% შეადგენს და შესაბამისად პრობლემები, რომლებიც არის დაკავშირებული ზოგადი მდგომარეობის განსაკუთრებულ დამძიმებასთან, უკავშირდება ამას. დღეს ბევრჯერ დაისვა პენტენციური სამსახურის მხრიდან კითხვა, მიხეილ სააკაშვილი ვერ ჭამს თუ არ ჭამს, და ყველა შემთხვევაში იყო გარკვეული მცდელობა, რომ ის პრობლემები, რომლებიც აღენიშნება პაციენტ სააკაშვილს, დაკავშირებული იყოს თითქოს და ჯანმრთელობის მიზანმიმართულ დაზიანებასთან, თუმცა ყველა შემთხვევაში ექსპერტები ამტკიცებდნენ იმას, რომ აქ საუბარი არის კუჩნაცკლავის ტრაქტის ორგანულ დაზიანებაზე, როდესაც ვერ ხდება მიღებული საკვების შეწოვა და საერთოდ კვება ფაქტობრივად არის შეუძლებელი. ასეთი იყო დღევანდელი პოზიცია, რომელიც გააცნო სასამართლოს, როგორც გასტროენტეროლოგმა, ასევე ენდოკრინოლოგმა, და ძალიან საინტერესო იყო ბოლო მტკიცებულება, რომელიც ამ შემთხვევაში წარადგინა ჰემატოლოგმა მარინა აბაშიძემ. ჩვენ ვიცით და დღეს
კიდევ ერთხელ გაჟღერდა, რომ მიხეილ სააკაშვილს აქვს ერთ-ერთი თანდაყოლილი დაავადება ანემიის სახით და ახლა არის გამოვლენილი მძიმე კლინიკური რკინადეფიციტული ანემია და დღეს სწორედ მოსამართლემ მოისმინა ექსპერტის მოსაზრება იმასთან დაკავშირებით, რომ ეს ორი ურთიერთგამომრიცხავი დიაგნოზი, რომელიც ახლა წერია, არის ძალიან იშვიათი შემთხვევა და ადასტურებს პირდაპირ იმას, რომ ახლა იმის გამო, რომ მიხეილ სააკაშვილს აქვს მძიმედ დაზიანებული კუჩასლავის ტრაქტი, ამის მტკიცებულება არის ის, რომ რეალურად ისეთი მძიმე ფორმით განვითარდა რკინადეფიციტული ანემია, რომ ის ფაქტობრივად მკურნალობას არ ექვემდებარება. შესაბამისად, ოთხივე ექსპერტის საბოლოო სათქმელი მაინც რჩება იგივე, რომ დაუყოვნებლივ უნდა მოხდეს მიხეილ სააკაშვილის გადაყვანა ინტენსიური თერაპიის სხვა ტიპის მკურნალობაზე და სჭირდება მულტიპროფილური გუნდი, რისი შესაძლებლობას არც ტექნიკური თვალსაზრისით და არც სამედიცინო თვალსაზრისით საქართველოში უბრალოდ არ არსებობს. კვებითი აღდგენითი თერაპიის ფარგლებში გამოსაკვლევი პირი აღმოჩნდა საქართველოში პირველი პაციენტი. ჯანდაცვის სამინისტროს რეგულაციის აგენტოს მიერ ამავე პერიოდში დამტკიცდა ფიდინგის პროტოკოლი, მინისტრის ეთესერ ბზანება შიმშილობის პროცესში პაციენტის გონმადრობის და შიმშილობის შეწყვეტის შემდგომი კვების აღდგენის მართვა. ბიოფსიური მასალები, რომელიც აღებული იქნა და ჩატარდა ჰისტომორფოლოგიური კვლევა, ანტრალური ნაწილის ბიოპტატეში უკვე გამოხატულია მეტაპლაზია კუჭის მორწოვანის, რომელიც წარმოადგენს სირეოდენ, მაგრამ მაინც ის კუჭის კიბოს განვითარებაში. პაკეტებს დასკვნას, ხო? გამოსაკვლევი პირის ჯანმრთელობის მდგომარეობა, გასტროინტესტინალური მდგომარეობის მხრივ, ფასდება როგორც მძიმე, კერძოდ სახეზეა რამოდენიმე წამყვანი დაავადება, განსაკუთრებით გერდი, პოსტბარიატული მდგომარეობა, რომელიც თავად წარმოადგენს რისკს სრულფასოვანი შეწყვილების ფუნქციისათვის, ეროზიული გასტრიტი კუჭის კიბოს მცირედი რისკით, ამას ემატება ნევროლოგიული ფსიქიკური დიაგნოზები, რომელიც ავტონომიური ნერვული სისტემის დისფუნქციის მექანიზმით აძლიერებს და მონაწილეობას ღებულობს გასტროენტეროლოგიური სისტემის დარღვევებში, მანკიერიცის პრინციპით ნეგატიურად ურთიერთქმედებს ერთმანეთთან და ამას შევწერდით ემპათიის დასკვნაში. სრულყოფილი დიაგნოსტიკის, მკურნალობის და რეაბილიტაციის გარეშე გამოიწვევს შეწოვის ფუნქციის დარღვევას, კახექსიას, მიუთითებათა ცვლის შეუქსება დარღვევას, ჰომეოსტაზის შენარჩუნების შეუძლებლობას. ამჟამად აი ეს არის ბოლო დღეები, სულ რაღაცა 20-ის მერე იყო, 21 იყო თუ 22, ზუსტად აღარ მახსოვს, როდესაც აღმოჩნდა რკინის დეფიციტი. არ მიღებას ვერ გეთანხმებით, იმიტომ რომ პაციენტი, რომელიც შიმშილობდა 50 დღე, მერე ქონდა შიმშილობა 20 დღე. აი ამ შიმშილობის მერეც რკინა დეფიციტური ანემია არ განვითარებია. თქვენთან იყო კლინიკაში გორში და არ დაგიფიქსირებიათ ყოველ შემთხვევაში. მე თქვენი ანალიზებს ვენდობი და თქვენი ანალიზებით ლაპარაკობ. სხვა ანალიზებს არ ვიცი. არ განვითარებულა. განვითარდა მხოლოდ ეხლა, როდესაც მალაბსორბციის დიაგნოზი გაჟღერდა და როდესაც შეწოვის დაქვეითება გაჟღერდა. მაშასე ცენტრი ემპათიას ექსპერტების დაკითხვა ამით დასრულებულია. მორიგი სასამართლოს ხდომა მიხეილ სააკაშვილის საქმეზე უკვე 4 შაბათს 12 საათსა და 30 წუთზე არის ჩანიშნული და ამ შემთხვევაშიც დაიკითხებიან დაცვის მხარის მოწმეები. საუბარი არის უკვე სახალხო დამცველის კონსილიუმზე, ვინ იქნებიან შემდგომ მოწმეები, შეჯერობით უცნობია, თუმცა სწორედ ისინი მისცემენ ჩვენებას და თავის პოზიციას დააფიქსირებენ იმასთან დაკავშირებით, თუ რატომ უნდა მოხდეს სასჯელის გადავადება მიხეილ სააკაშვილისთვის. დიდი მადლობა, ზურაი ზურაპეტროსიანი იყო.
Viva medii sectani, nu napantiașului romelis Mihail Saakashvili's agresia și zdebs brals, mtavari zareb sarpasuhops. Clinicistanam șomeli, ertert samtaru boarze, interviu și ați hădeps rom, med personali, psihologi, urizet, olis coșim, opeba, radgan, mat pacienti Saakashvili, sudat ekceva. Igive ektanma, cerki de uram de limet ristin, sa samahlo proceze, pici da dodam, kicevdaro, maze Saakashvili's mhridan, arana, erizet, olar, opilam, zgavsi, aras, drosut, comps, da garcelebuli informația, situe iho. Mesame prezidentis mkhridan agresiul khmedebs uarqopen klinika Viva Medis sva tanamshromlebits, romlebsats Saakashvilis palatashi uzevt mushaoba. Natali Jakhutashvili mushaobs temaze da soret is ganagrdzobs akhla saubars. Gismet Natali. Diac, ჩვენ dilidam stilopt Viva Medis Medida standak aushirebas romovis minot axnagan martebebi misulti erdgamom ritskhav ganxadebebze Mikhail Saakashvilitan mimartebit, tumtsa is am dromde ar gamodis ჩვენთან kavshirze Gushin Onapantiashvilma ertet samtavrobo arxtan intervyus dros pirdapir daadanashaula Mikhail Saakashvili titkos is psikhologiur eroshi amqopebda sanitars tveebis ganmavobashi amtkitsebda imasats rom Mikhail Saakashvili udierat da agresiulat epqoboda mas periodulat arada de რამდენიმე დღის წინ სწორედ ეს მედდა ნონა პანტიაშვილი თბილისის საქალაქო სასამართლოში იმყოფებოდა მან ფიცის დადების შემდეგ მისცა ჩვენება მოსამართლე გიორგი არევაძეს და ერთი სიტყვაც კი არ უხსენებია რომ მსგავს ინციდენტებს ადგილი ჰქონდა მიუხედავად იმისა რომ მხარეებმა ის საკმაოდ დეტალურად გამოკითხეს ამიტომ ლოგიკურად ჩნდება კითხვა როდის მოიტყვა მედდა მაშინ როდესაც ის იმყოფებოდა სასამართლო პროცესზე თუ მაშინ როდესაც ის ინტერვიუს აძლევდა ერთ-ერთ სამთავრო ბოარხს აქარის იდევ ერთი მნიშვნელოვანი დეტალი ინტერვიუს დროს მედდა თამამადა აცხადებდა რომ მიხეილ სააკაშვილი სიმულირებს თუმცა საინტერესო არის საფუძველზე დაასკვნა ვივა მედის თანამშრომელმა ეს ყველაფერი ჩვენ ცოტა ხნის წინ გავესაუბრეთ მიხეილ სააკაშვილის კიდევ ერთ ეგთან საკეთი ღვინიანიძეს რომელიც უკვე თვეებია უვლის საქართველოს მესამე პრეზიდენტის კლინიკა ვივა მედში ის პირდაპირ აცხადებს რომ მიხეილ სააკაშვილის მდგომარეობა დღითი დღე მძიმდება ადასტურებს იმასაც რომ მიხეილ სააკაშვილი იკლებს წონაში და რომ ის სრულყოფილად ვერ იკვებება ამასთან ერთად ეგთანმა პირდაპირ განაცხადა რომ მას არც ერთხელ ჰქონია დაპირისპირება მიხეილ სააკაშვილთან ის ამბობს რომ ამ თვეების განმავლობაში არც ერთხელ არ მოქცევია საქართველოს მესამე პრეზიდენტი მას აგრესიულად გიული ალასანია კი არ გამორიცხავს რომ მედდის მხრიდან ადგილი ჰქონდეს სისხლის სამართლის დანაშაულს იქიდან გამომდინარე რომ მან ჩვენება კატეგორიულად უარყო და კარდინალურად სხვა განცხადებები გააკეთა. Manamde vici rats tkva, pici, pici tkvata shoris ik procese, suliet ganskhovebuli iqo da es tkvata shoris aise picit micemuli, micemulis gadatkma mere, ravitsi sitskhli samartlis danashaulie me rom pito. Chetan mimatsebashi mskavsi araperi ar momxtara mosulis tqidan, Mikhail Saakashvilis arasodes arkhonia mskavsi agresia. Tsalien kargat is baganma Mikhailma რომ მე არ ვარ მიშისტი და არც ვარ ნაციონალი. ეგ კარგად იცის. ამ მიუხედავად ამისა ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი ურთიერთობა, რაც შეიძლება იყოს პაციენტსა და მის მედიკოს შორის. ნონას არასოდეს არ უყვარს ჩვენთვის აგრესია ქონდა ბატონ მიხეილს. თქვენ არასდროს არ შეგიმჩნევიათ, რომ მაგალითად მიხეილ სააკაშვილი ცუდად მოქცეოდა რომელიმე ანექდოტთან სან ექიმს? ჩვენთან თანდასწრებით მას ეს არ გაუკეთებია არასდროს. Viva Medis Medis am scandalul განცხადებებთან დაკავშირებით ცხადია საინტერესოა კლინიკა Viva Medis პოზიცია, თუმცა ჯერჯერობით საავადმყოფოს ხელმძღვანელობა დუმს არ და ჩვენ გვაინტერესებს როგორ აფასებს კლინიკა Viva Medis იმპაქტს რომ სამედიცინო პერსონალი პაციენტის პერსონალურ მონაცემებს ასაჯაროვებს და ახმოვანებს. ზურაბ ჩხაიძემ ცოტა ხნის წინ მხოლოდ ის დაგვიდასტურა რომ ამ მედდამ პირადი ხელწერილი საფუძველზე დატოვა სულ ცოტა ხნის წინ საავადმყოფოს. Opo. Მადლობა ნატალია, ეს ნატალი ჯახუტაშვილი იყო. მიხეილ სააკაშვილის მძიმე მდგომარეობის ისევ არჯერად ქართულ ოცნებაში ივანიშვილის გუნდის წევრები ამბობენ რომ ხელისუფლება ზრუნავს და იცავს ყველა პატიმრის უფლებას და მიხეილ სააკაშვილის საშილს აუცილებლად საქართველოში მოიხდის. ქართული ოცნების წევრებს ესაუბრა ნინო გაზდელიანი და ის ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგორთვება.
Keti, martoale gundisatvis ar aris sarcmuno is daskuna, romelic muamzades Mihail Saakashvili jamtolobis mdgomareobaze, centre empatiis ekhimebma, romelta shoris aris 10 kartveli da 6 utskhoeli da romelta shoris arian rogorc gastroenterologi, psikhiatri, aseve toksikologi. Miuhedavad imisa, rom sakmaod rtseltaniani dokumenti aris da romelshits araerti diagnozia shesuli, es mainc ar aris matvis misagebi da miuhedavad imisa am diagnozeb shoris. Არის ისეთი მძიმე დიაგნოზი, როგორც არის მაგალითად დემენცია, ამბობენ რომ მას არ ჭირს ეს დაავადება და ამბობენ რომ მიხელ სააკაშვილი, რომელიც როდესაც აძლევს საკმაოდ სრულყოფილ ინტერვიუებს და გამოთქვამს თავის აზრს და ლოგიკურ აზრს, ეს მიუთითებს იმაზე რომ მას რეალურად ეს დაავადება არ ჭირს, ასევე აპელირებენ იმ ფაქტით რომ მიხელ სააკაშვილი Orotahian, Lux Palatashi, Ihtis, Tavis Sashil, Samet Abzekim, Opeba, Mazak, Sakmout, Kargi, Pirobebi, Odstot, Satian, Sametitino, Momsa Hureba, Shesabamisa, Dara Naira, Dara Irebe, Impret, Enzieps, Romelic, Kamuit, Kmis, Kartoli, Tutshoeli, Nekimepism, Hridandrom, Mihail Saakashvili, Arut, Ardeba, Missis, Sakmout, Zimem, Dgomare, Obi, Shesabamisi, Munkurnalo, Badasevet, Resk, Idevert, Helganet, Schates, Martoli, Guntis, Euro, Mihail Saakashvili, საქართველოში მოიხდის სასჯელს და ხელისუფლება და სახელმწიფო ზრუნავს პაციენტზე ისევე როგორც სხვა პატიმრებსა და პატიმარ პაციენტებზე. Ჩვენ ახლა დავინახეთ რომ მისი სამედიცინო დიაგნოზის დემენცია აბსოლუტურად არარეალურია, იმიტომ რომ ამ დაავადებით ასეთ ინტერვიუებს, ასეთ ანალიზს, ასეთ პროგნოზებს უბრალოდ ვერ აკეთებს ადამიანი, მაგრამ ჩვენ იმასაც ვამბობდით, რომ მიხეილ სააკაშვილი დაიწყებდა საუბარს, მაგრამ ჩვენ ველოდებით, რომ ის კიდევ უფრო მეტად ისაუბრებს, უფრო მეტი კონკრეტიკით. მშავდებული მიხეილ სააკაშვილი სასჯელს იხდის ოროთახიან ლუქს პალატაში, მას 24 საათიანი მომსახურება აქვს სამედიცინო პერსონალის მხრიდან და ამ 24 საათიან რეჟიმში მიხეილ სააკაშვილი მათაყენებს შეურაცხყოფას და არ ითვალისწინებს მას რეკომენდაციებს. ანუ ის აგრძელებს საკუთარი ჯანმრთელობის ზიანს და იმ სიმულაციური სცენარის განხორციელებას, რომელმაც მისი აზრით და მისი თანამოაზრეების აზრით უნდა დაიცვას მიხეილ სააკაშვილი პასუხისგებლობისაგან. არავითარი ეჭვი იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს ჯანმრთელობის სისტემას გააჩნია რესურსი, მიხედოს მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობას, არავითარი ეჭვი ამასთან დაკავშირებით არ არსებობს. არ არსებობდა არასდროს. Propaganda, რომელსაც ეწევა კონკრეტული გაერთიანება, თუნდაც ოჯახის წევრები, მიმართულია იმისკენ, რომ მოხდეს საქართველოს დისკრედიტაცია. პატიმარ მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლების თუ მოხდის საჯელის მოხდის საკითხი, ეს არის სამართლებრივი საკითხები და წყება სასამართლოში. ის თავისუფალი იქნება მაშინ, როდესაც მოიხდეს შესაბამის საჯელს. ყოველ შემთხვევაში დღევანდელი სამართლებრივი რეგულაციებით ეს ასე. რაც შეეხება მკურნალობას საქართველოში, ძალიან ბევრი ადამიანი მკურნალობს ყველა თითქმის, ზოგი უცხოეთშიც მიდის, ვისაც ასე თავისუფალი გადაადგილების იურიდიული უფლება გააჩნია, თუმცა ჩვენი ქვეყნის ჯანდაცვა და ჯანდაცვის სისტემა უზრუნველყოფს იმას, რომ ყველა დაავადებული ადამიანი, ვისაც რაიმე პრობლემა აქვს, სათანადო სამედიცინო დახმარება და მკურნალობა მიიღოს საკუთარ სამშობლოში. Დღეს იმ ექიმებმა, რომელთა შეფასების საფუძველზეც მომზადდა სამედიცინო დასკვნა ცენტრი ემპათიის და რომელთა შეფასებებიც არ არის მისაღები უმრავლესობისათვის, კიდევ ერთხელ ისაუბრეს მიხეილ სააკაშვილის საკმაოდ მძიმე მდგომარეობაზე სასამართლოს წინაშე, როდესაც ისინი დაიკითხნენ. Კიდევ გაიმეორეს, რომ თუ გაგრძელდა სიმპტომური მკურნალობა მხოლოდ ისევ წონაში კლება, ისევ მაღალი ტემპერატურა და მას არ ჩაუტარდა, შესაბამისი მკურნალობა მისი მდგომარეობის გათვალისწინებით უახლოეს დღეებში შესაძლოა განვითარდეს პოლიორგანული უკმარისობა, რაც კიდევ უფრო დაამძიმებს მდგომარეობას და შედეგი მათ არ დამალეს, რომ შესაძლოა ლეტალური იყოს. Მადლობა ნინო, ეს ნინო გაზელიანი იყო. Ფიზიკური დაპირისპირება ქუთაისში, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვთა სარეაბილიტაციო ცენტრის თანამშრომელს მამაკაცი ნაჯახით გამოეკიდა. Ფიზიკური დაპირისპირება მას შემდეგ დაიწყო, რაც ერთ-ერთი ბენეფიციარის მშობელს მანქანა ქუჩაზე ადგილობრივი სახლის მიმდებარე ტყავდა გაჩერებული. ბესიკის ქუჩაზე მცხოვრებმა პირმა პროტესტის ნიშნად ცენტრის თანამშრომელს ბლაგვის საგანი მოუქნია. დაშავებული კლინიკაში გადაიყვანეს, მამაკაცი კი პოლიციამ წაიყვანა. Irakli Vachiberadze მუშაობს ადგილზე და ის
ჩაგორთვება ახლა პირდაპირ ეთერში ირაკლი პირველ რიგში, როგორია დაშავებულის მდგომარეობა და რა მოხდა ბესიკის ქუჩაზე. Trei centri de dășaua bolitanam şomeli s-a străpus amedicino dăxmare bicișgupa cutaiși savadm copaşi gada iuana misit sotxle sabtxiare mukreba. La ce xeba besikis cuchaze ganuitare bol movleneb sahneşul cuchazem debareob spavşta saria bilitatio centri romlis tanam şomle bicis cuenta saubrisa sambo bendrom ikm tchaure bi adamiane bicis gagiziane basit suabsa beneficiare bicis şoble bicis xridan mim debaret automobile bicis gacere bas soret mankana gaxta dresa da perispire bicis morigi mizezi mcerce პირველ ეტაპზე ის სიტყვიერი დაპირისპირება მოხდა, რაც ფიზიკურში გადაიზარდა, იქ ცხოვრება ადამიანმა კი ნაჯახით ცენტრის თანამშრომელს გამოეკიდა და დაზიანებები მიაყენა. Როგორც უკვე აღნიშნემ, ბავშვთა სარეაბილიტაციო ცენტრის თანამშრომელი ამ წუთებში სავადმყოფოშია მოთავსებული. Რაც შეეხება ბესიკის ქუჩაზე მცხოვრება ადამიანს, ის პოლიციამ საგამოძიებო ორგანოში გადაიყვანა. Erdu sahlis me patronebi axtenen zetsolas rom mati sahlis tin chven mamshobleba beneficiarebma an tundats sva mezoblebis mezoblema unda daaqenen mankana khalakis kutnel territoriadas dges moxta is ro atfs sheucherebeli aso tkva signalis mitsema rats sva drosats xdeba magram amjerat momzadebulebi qopilan turme ubnis bichebit dakhudnen garet najakhit gamoekiknan chvens tanamshomels da chaartqes da ხა პირველად დახმარების აღმოსაჩენად გადაიყვანე სავადმყოფოში. Უცებ შეიქნა ჩოჩქოლი, მე აივნიდან გადმოვიხედე და ამ დროს ცემდა ეს ორი კაცი, ეს მაღალია და ხელსიფარებდა და რა თქმა უნდა თავის დასაცავად თვითონაც ცდილობდა რომ ესენი ჩამოეშორებინა და აი მან მეორეს უკვე საბაგაჟოდან ამოღებული ჰქონდა ნაჯახი თავისი ტარით, მერე არ ვიცი ტარი მოუძრა თუ რა და ამ ლურსმნიან კეთს რაც შეიძლებოდა გამეტებით ცემდა ამ დაზარალებულს. გამიზნულად ჰქონდა აშკარად გამოტანილი, იმიტომ რომ იქ ჯერ არაფერი არ ჰქონდა, მერე ჩააგდა და ალბათ სახლიდან გამოიტანა, არ ვიცი. Და უკვე სადღაც 15 წუთის ან შეიძლება 20 წუთის შემდეგ მოხდა ეს ყველაფერი. Და მე უკვე უშუალოდ დამინახეთ როგორ ურტყამ და ხელზე აქვს ესე სავარაუდოდ რაღაცა რაღაც ლურსმანი ქონდა და იმისთან აქვს გადახსნილი. Მე ძალიან შეწუხებულები ვართ ამ კლინიკის გახსნის დღიდან. Გვაქვს კონფლიქტი მანქანის დაყენების გამო და სისუფთავის გამო პირველ რიგში. ელემენტარული შეგნება არის. ეს ხომ სახელმწიფო ტერიტორიას ქუთაისში ბესიკის ქუჩაზე არსებული ბავშვთა სარეაბილიტაციო ცენტრის თანამშრომლები და ასევე ბენეფიციარის მშობლები უსაფრთხოების გარანტიებს და დახმარებას ითხოვენ. მადლობა ირაკლეს, ირაკლი ბაჩიბერაძე იყო. ხოლოში მცხოვრები დიანა ზოიძე მეუღლეს დედამთილსა და მამამთილს ფსიქოლოგიურ და ფიზიკურ ზეწოლაში ადანაშაულებს. აცხადებს, რომ მეუღლის ოჯახის წევრები მას ჩადრის ტარებას აიძულებენ. 23 წლის ქალი ამბობს, რომ მეუღლე მასზე ფიზიკურადაც ძალადობდა. დიანა ზოიძემ დამადასტურებელი ფოტო მასალაც წარადგინა. მისი თქმით, ყოველდღიურმა ძალადობამ სუიციდის მცდელობამდე მიიყვანა. ახალგაზრდა ქალი მეორე სართულიდან გადახტა და სხეულის დაზიანება მიიღო. მოძალადე მამაკაცი დაკავებულია მას ყოფილ მეუღლეზე ძალადობას და თვითკლავობამდე მიყვანის მცდელობას ედავებიან. Მოტაცების დღიდან მიდიოდა ჩემზე ფსიქოლოგიური და ფიზიკური ძალადობა. ფსიქოლოგიური ძალადობა მიდიოდა დედამთილიდან და მამამთილის მხრიდან, ხოლო ფიზიკური ძალადობა მიდიოდა ჩემი უღლის მხრიდან. ჩვენთან იყო ჩადრის დახურვა, რა ის მაიძულეს, რომ შემოსულიყავი მუსლიმანურ სამოში და მეტარებინა. სადაც მე ვიყავი ხულოს რაიონის სოფელ წაბლანაში გათხოვილი, იქ მხოლოდ მე ვიყავი შემოსილი მუსლიმანურ სარწმუნოებას, როგორ შეეფერებოდა ისე. ფერს ვერ ვამბობდი იმის გამო რომ შვილებით მემუქრებოდნენ და შვილებით მაშანტაჟებდნენ. ვითხოვთ რომ სამართლიანად დაისაჯოს ყველა ადამიანი, ვინც ესე ძალადობს. ჩემი დის შემთხვევა არ ყოფილა პირველი. იმის იმედი მაქვს რომ სამართლიანად გადაწყდება ყველაფერი და ყველასთვის მაგალითი იქნება ეს დღევანდელი დღე, რომ თავი უნდა დაიცოს ყველამ. არანაირი კონფლიქტი და სიცრუეა მაქა. დაგეგმილად არის გაკეთებულია ყველაფერი, სულად ამას უნდა ახსნა და დადგენა უნდა ყველაფერს, სულა რომ ეს არის გეგმით გაკეთებული და არანაირი თვითკლობა არ ყოფილა აქა, არ გადამხდარა, ეს დადასტურდება სასამართლო გაარკვევებში.
Volodymyr Zelenski de Danis premier-ministri Mette Frederiksen frontis khazidan randomime kilometrshi Nikolaevs olkhshi chavidan. Lideri rusebis mier ganadgurebuli karkhnebi navtop baza da infrastrukturuli obyektebi daatvalieres aseve. Saubari mokmedebebis dros dachrili jariskatsebits moinakhules. Zelenskim da Mette Frederiksenma ukraineli jariskatsebi omshi tavdadebuli brzolistvis ghirsebis ordenit daajildoes. Mat molaparakebebits gamartes sadats Nikolaevs olkhis aghdgenasa da Ucrainis euroatlantik integrația zei sau pres. Asta e o axalie ambebiam droistuism. Tavari, pridă pridă, și-ți crasează, da, bun, de bine, față.